გამარჯობა, მე ვარ თეკლა წვერიკმაძაშვილი, 18 წლის თბილისიდან. ვსწავლობ კონსერვატორიაში მუსიკის ტექნოლოგიის განხრით. ძალიან დიდი ოჯახი მყავს, ესე იგი. დედა, мама, ორი ძმა, ძალი და სამი ძმისშვილი და ძაღლი. საღამოებს ვიკრიბებთ ხოლმე ერთად და უზიარებთ ერთმანეთს თუ რა გავაკეთეთ დღის განმავლობაში. ცეკვა ოჯახის ნებიერა, ასე. ხო, დესერტს მეძახის. ჩემი დესერტი და ჟანგბადია, აი მესამე შვილი ისე გავაჩინეო. მისი და მართლა დამატკბო და მატკბობს. თავიდან, აი სანამ სიტყვა და მივხვდირ მე რომ ძალიან მუსიკალური იყო. 4 წლი და ცეკვა მუდმივად არის მუსიკალურ სამყაროში. ცეკვას მღერის 4 წლიდან ცეკვა ჰიპ-ჰოპს, ჩემი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ისევე როგორც სიმღერა. მე მგონი ყველაზე ბედნიერი ვარ ცეკვის დროს და აი სცენაზე რომ გამოვდივარ, ვიფწები ენერგიით და სუნდა რომ ვიცეკვა. She talk too much but I still hit cuz she a TikToker-ი გვეწვია, ხო, შე მეგობრებო. იცი რა მაინტერესებს ახლა? შე მე მხდები for you-ზე და მე მხდები for you-ზე. კი, ძალიან კარგია. ესე იგი TikTok-ზე ვარ ძალიან აქტიური. დღესდღეობით მყავს 93,000-12,000 გამომწერი. ვიდეოებში სადაც მღერი აქვს ყველაზე მეტი ნახვა, ერთ ვიდეოს აქვს 3 მილიონზე მეტი ნახვა. ხო, თუ გეცნობით ალბათ მაქედან. მოკლედ აი TikTok-ში როგორც თავისუფალი და ესეთი რაღაც აი ლაღი და ფანტასტიკური ხარ, იგივე უნდა გააკეთო ახლა voice-ის სცენაზე. ნერვიულო? ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობიდან სცენაზე გასვლა და სიმღერა არ არის უცხო ჩემთვის, მაინც ყოველთვის ნერვიულო. მოვემზადოთ, შემდეგი კონკურსანტი მოემართება სცენისკენ. აბა. აბა. ჩემი ალბათ ყველაზე დიდი ამოცანა ახლა ის არის, რომ დავიმჩვიდო საკუთარი თავი და სიმღერაში არ შემიშალო სამან ხელი, იმიტომ რომ თუ მიშლის რამე ხელს, ეს არის ნებიულობა. უკვეკაი, უკვეკაი, სიმღერის გარეშე კაია. თეკლა წვერიკმაძაშვილი. ძალიან მაგარი, ძალიან მოწვა შენი იმიჯი და როგორც სიმღერა ძალიან კარგი იყო. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია. მქონდა იმედი რომ მოვტრიალდებოდით? ვორჭოფობდი ძალიან. არ ვიცოდი, მოტრიალდებოდით თუ არა, მაგრამ ძალიან გამიხარდა. ჯერ პირველ რიგში მადლობა რომ მომისმინეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივია თქვენნაირი მუსიკოსები რომ ისმენენ. მერე სტეფანე თქვენი სიმღერა შევასრულე და ეგ ცალკე დიდი პატივია ჩემთვის, რომ მე არ გადამიწყვეტია ეგ. მაგრამ რომ მოგეწონა და შემდეგ შემოვრუნდი,
ძალიან დიდი მადლობა. მეც მომეწონა სხვათაშორის ძალიან თქვენი განსაკუთრებით დაწყება პირველი ნაწილი სიმღერის ძალიან სასიამოვნო იყო. ძალიან ხო, ნუ რა თქმა უნდა, საოცარი თანხლება ქონდა. თულია ცუდათ იმურა, თუ ვერ მღერი ხარ, ვერ იმღერებ, ვერც კარგ ბენდთან და ვერც ცუდ ბენდთან. თვითონ ეს სიმღერა მიყვარს სტეფანეთი, მაიათი. მე თვითონაც გამიორკესტრებია კიდევაც და ამიტომ ძალიან ახლოს არის ეს მუსიკა ჩემთან. მაგრამ რაღაც სხვანაირი იყო, ეს სხვანაირიც ძალიან მომეწონა. უბრალოდ შიგნიდან მე რაღაცნაირად მივიღე გადაწყვეტილება, რომ აი ამ ორი არაჩვეულებრივი ჩემი მეგობრისთვის დამეთმო შენი თავი. თქვენი აზრით ახლა ვისთან წავა, ვის აირჩევს, სალიოს თუ სტეფანეს? იგი ორივე მოწონს. რა ქონდა ჩაფიქრებული, რომ მოდიოდი? ქონდა გადაწყვეტილი, თუ მწვრთნელები მოტრიალდებოდნენ, ვის აირჩევდი? და რო არ მოგატყუოთ, ახლაც არ მაქვს გადაწყვეტილი. გააკეთე არჩევანი. კაი. ძალიან მიჭირს. Doni Stefane imsakhurets. Stefane, ha? Don't worry be happy. Modi metal salias. Aha. Beza. Vamsadebdi amais. Ის რომ ისაა. ორონა. ილარ მადლობა რაც აიჭიე რა სიმღერე და მიგოცავ ძალიან მაგარ გულს. მადლობა დიდი. კარგად. წარმატებები. მანდა. არა, მე ვიფიქრე სტეფანეს გუნჩი წავიდა. მეც მეგონა უფრო სტეფანეს რო იმღერებ. მაგრამ ეგ არ ეგ კაია რომ ეგრე ფლათ ესე ლოგიკურად არ ხდება ყველა. ბრავო! ბრავო! ზუსტად სტეფანესანით არ უნდა იმღერო, ანუ აი ეს სიმღერა, ისეთი აი რაღაცნაირი სამღერია, აი შენ დაწერე ეგა? არა, ეგ მამჩარმა დაწერა, ტექსტი დავწერეთ ერთად და არანჟირება მე გავაკეთე და აი 22 წლის წინ და მე რამდენიც ვეჩალიჩეთ მაგის არანჟირებას, აი ამ ახალ არ მიაქვს რა, აი 22 წელი გავიდა თუ ტრადიციულად არ დაგვიდა, იმიტომ პატივი ვეცი რომ ყვა არანჟირებით მაგ სიმღერას არ მიაქვს რა. ძალიან ბედნიერი ვარ, გადავედი შემდეგ ტურში, შემომიგუნდა. სტეფანე და სალიო, ორივესთან ძალიან მიდოდა, მაგრამ ბოლოს სალიო ვირჩიე და კმაყოფილი ვარ ძალიან.